ამ ღონისძიებაში მონაწილეობა და კიდევ უფრო დიდი პატივია 2018 წელს საპატიო სტუმრად ფრანკფურტის ამ უმნიშვნელოვანეს ბაზრობაზე გამოსვლა. ფრანკფურტის კონგრეს ცენტრში დღეს მხოლოდ გახსნის ცერემონიალი გაიმართა, ხვალიდან კი უკვე ბაზრობა გაიხსნება და წლის ყველაზე მასშტაბური წიგნის ფორუმი კი 18 ოქტომბერს გრანდიოზულად დაიხურება. ეს თამარ დარახველიძე იყო. ის რაც არც რჩეულში არ მომხდარა, დღეს ვოის საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სანახაობა იქნება. თავისუფლების ორი წუთი სცენაზე, ასე დაანონსეს დღევანდელი დღე იმედის მუსიკალური პროექტის პროდიუსერებმა. წვრთნელების წინაშე ბრმა კასტინგზე მსჯავრდებული ახალგაზრდა ქალი წარდგება. ბრმა კასტინგის გავლა მოუწევთ სხვა კონკურსანტებსაც. დღეს საშუალო სრულების დაწესებულებაში ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი არის, რომელსაც უნდა მიეცეს საშუალება იმისა, რომ დაამტკიცოს თავის ნიჭიერება და საბამისად ერთგვარი პატარა კასტინგი ჩავატარეთ, მოვისმინეთ რამდენიმე ქალბატონის ნამღერი და მათგან შეირჩა ერთი, რომელიც დღეს მოვა ბრმა კასტინგზე იმისთვის, რომ მოაჯადოოს რომელიმე მწვრთნელი. ასე რომ დაელოდეთ 22 საათს იმედზე არ გამოტოვოთ ყველაზე მუსიკალური შოუ, მანამდე კი გაიგეთ ხვალინდელი ამდის პროგნოზი.